სალამი. ერთი ანეკდოტი მინდა მოგიყვეთ. ერთ კაცს, რომელიც ტყეში მიდიოდა, ძალიან ძვირფასი ქურქი ეცვა. მას მეორე კაცი შემოხვდა. გაფრთხილება უნდა მოქცეო. მარჯვნივ წახვალ, გაგხდიანო. მარცხნივ წახვალ, ასევე გაგხდიანო და რა ვქნაო და აქვე გაიხადეო. მოკლედ დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა ეძღვნება კითხვას. გავიხადოთ თუ არ გავიხადოთ? ძალიან საინტერესო საკითხია სხვათაშორის. რამდენიმე ხნის წინ Facebook-ზე აქტიურად ჩემ Facebook-ი აქტიურად მიგდებდა შედარებით ახალი გადაცემის პრომოს, სადაც ძალიან ლამაზი წამყვანი საკმაოდ სახელიანი ქალბატონი ყვებოდა თავის ცხოვრების ისტორიას პროლოგში და ის ამბობდა, რომ ძალიან ძნელი ცხოვრება განვლოთ და ცდილობდა აეხსნა ჩვენთვის ის, რომ იმიტომ გაიხადა პოპულარული ჟურნალისტვის, რომ შიოდა, სწყუროდა, ნამცხარი ენატრებოდა და რომ მის შვილსაც შიოდა, სწყუროდა და ასევე ენატრებოდა ნამცხარი და იმისთვის გააკეთა ეს, რომ მის შვილს სიდუხჭირე არ ექცნა. საერთოდ ესეთ გადაცემებს არხი ძალიან პოპულარულია, რომელიც მე ესე მიყვარს, უნდა აქვე ვთქვა, რომ მე ძალიან ვუმადლი ქართულ მედიას, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ არტისტების პოპულარიზაციაში მედიამ ძალიან დიდი როლი შეასრულა, მათ შორის გამონაკლისი არც მე ვარ. ეს არხი ძალიან მიყვარს, მიყვარს ის ადამიანები, რომლებიც ამ არხზე მუშაობენ და ხშირი სტუმარი ვარ ამ არხის, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ესეთი მოყვეთალო გადაცემები ეს არსებობა, როდესაც ესეთ გადაცემებს ვუყურებ, ესეთი გრძნობა მაქვს, რომ ჩემი ინტელექტი ნულს ფემოთ ეცემა. მაგრამ როგორც ჩანს, როგორც პრაქტიკა გვიჩვენებს, ამ გადაცემებს უყურებს, უყურებენ ადამიანები და სწორედ აი ესეთი მარტივი, მოდით ასე ვთქვათ, გადაცემის წამყვანი გახლავთ ეს ქალბატონი, არ დავასახელებ სახელს და გვარდა, თქვენ ამას ნამდვილად მიხვდებით. მოკლედ მთელი პროლოგი ამ გადაცემისა ისწილობდა, რომ თავი ემართლე, ერთგვარად მე ესეთი შედაბიჭდება დახჭე, ერთგვარად თავი ემართლებინა, იმიტომ რომ ოდესღაც პოპულარული ჟურნალისტვის გაიხადა და ასე ვთქვათ კარიერა მისი ასე ვთქვათ ეროტიულობის პოზიციონირებით გააკეთა და მოიხოჭა სახელი. მოკლედ მან თქვა ესეთი რამე, რომ მას ძალიან უჭირდა, შიოდა, სყუროდა, მას არ ყავდა ქომაგი და სწორედ ამიტომაც გაიხადა ამ ჟურნალისტვის და სწორედ იმიტომ, რომ მისი შვილი არ გაზრდილიყო სიდუხჭირეში, წავიდა ამ ნაბიჯზე და შემდეგ ამას მოყვა ესეთი განცხადება. დღეს მე წარმატებული ქალი ვარ. როგორც წესი ადრე ამას ყურადღებას არ მივაქცევდი, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიო პრაქტიკა, ის რაც ადვილად იყიდება ამას სამწუხაროდ 21 საუკუნეში მოაქვს პოპულარულობა, სკანდალურობა არის ძალიან პოპულარული 20 საუკუნის ბოლოს და 21 საუკუნის ასე ვთქვათ დასაწყისში უკვე და არაფერი გამკვირვებია და ალბათ რეაქციაც არ მექნებოდა, რომ არა ეს ორი ბმა. ესე იგი გავიხადე იმიტომ რომ შიოდა და დღეს მე წარმატებული ქალი ვარ. საერთოდ რა არის წარმატება? წარმატება სხვადასხვა ადამიანებისთვის სხვადასხვა რამე. აქ უნდა ვთქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ ვაპირებ ამ არაჩვეულებრივი ადამიანის განსჯას, ვინც არ უნდა იყოს ის, იმიტომ რომ ადამიანი ფიქრობ მოქმედებს გარკვეული საკუთარი მრწამსის მიხედვით, საკუთარი გარემოებების მიხედვით, ზოგს გარკვეული არჩევანი აქვს, ზოგს სხვა არჩევანი აქვს, ეს ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენ სულიერ მდგომარეობაზე. ამიტომ მე კონკრეტულად არავითარ შემთხვევაში არ განვიკითხავ ამ ადამიანს პირიქით. მას მართლა რთული ცხოვრება ჰქონდა, ცოტა ხნის წინ ძალიან დიდი განსაცდელი, ღმერთმა მისცეს ბედნიერება, სიხარული, სიმშვიდე სულის და ოჯახის წევრების კარგად ყოფნა. მაგრამ მე ზოგადად არჩევანზე მინდა ვილაპარაკო და დავსვა ისევ ის კითხვა: გავიხადოთ თუ არ გავიხადოთ? მაშ ესეთი ბმული მე მიჭირდა, გავიხადე
და დღეს კი წარმატებული ქალბატონი ვარ. ხო, წარმატება ცოტა ისეთი ფართო ცდება, რას გულისხმობს ადამიანი წარმატებაში, ალბათ ფინანსურ წარმატებას და ფინანსურ სტატუსს, ალბათ გარკვეულ მოთხოვნადობას, ცნობადობას. თუმცა გარკვეული ადამიანების ჯგუფისთვის ეს არ შეიძლება იყოს წარმატებას მიჩნეული და ინტელექტუალური ადამიანებისთვის ალბათ წარმატება კიდევ სხვა რამეა. მე არ მგონია რომ ერა მამარდაშვილს ასეთი რაკურსით შეეხედოს წარმატებისთვის ან კიდევ სხვა რომელიმე მაღალ ინტელექტუალურ ადამიანს, თუმცა ერთი რამე მინდა გითხრათ. მას კიდევ ერთხელ ვამბობ, გავიხადე და გავხდი წარმატებული. რამოდენიმე ხნის წინ უყურებდი ესეთ საინტერესო ვიდეოს. ეს არის Actors Studio, ჰოლივუდის სააქტორო სამსახიობო სტუდია, სადაც წამყვანს მოჰყავს ცნობილი არტისტები და არტისტები ყვებიან თავის ცხოვრებაზე. ყავდა სტუმრა, ძალიან მიყვარს ეს გადაცემა, იმიტომ რომ ბევრს საინტერესოს ვიგებ თან მოცხოვენაზე, პრაქტიკისთვის შესანიშნავია და პლუს კიდევ საინტერესოა, ვინ რა გზით მიაღწია წარმატებას, აი სწორედ ეს ძალიან აქტუალური თემაა და იყო შერონ სტოუნი. ძალიან მომწონს ეს მსახიობი, მიმნიშნეულია ერთ-ერთ ყველაზე ინტელექტუალურ მსახიობად ჰოლივუდში და ამ გადაცემაში დარბაზში შედან ახალგაზრდა სტუდენტები, რომელთაც ძალიან დიდი მიზნები აქვს და სულთ გახდნენ ცნობილი მსახიობები და წარმატებას მიაღწიონ ამ სფეროში და უსვამენ კითხვას მსახიობებს. შერონ სტოუნს მას მერე რაც მოყვა თავისი ისტორია, ერთ-ერთი ახალგაზრდა გოგონა, რომელიც ესეთი დიდი ინტერესიანი თვალებით შთაგონებული სახით უსმენდა მის კუმირს და უსვა ესეთი შეკითხვა: რას ფიქრობდა ის ეროტიულ სცენებზე, რომელშიდაც ის თამაშობდა? მოგეხსენებათ, შერონ სტოუნმა გაითქვა სახელი უცნობილი სცენით და ცნობილი ფილმით, რასაც ქვია ძირითადი ინსტინქტი. რას ფიქრობდა ის ეროტიული სცენების გადაღებაზე, სადაც იგი იძულებული იყო რომ შიშველს ეთამაშა? და რას ურჩევდა ახალგაზრდა მსახიობს მომავალში, თუ კი მას ეკნებოდა ესეთი კონტრაქტი? ციცა უხასუხა შერონ სტოუნმა, ძალიან გამიკვირდა ინტელექტის მქონე ადამიანისგან უთხრა პირდაპირ: ნუ ნერვიულობთ, არასდროს არ იფიქროთ იმაზე რა სიტყვის თქვენზე სხვა ხალხი, გაიხადეთ და ითამაშით. აი ესე პირდაპირ უთხრა მსახიობმა ახალგაზრდა გოგონას. ახალგაზრდა გოგონა ცოტა შეცბა, მაგრამ რადგანაც ეს მისი კუმირი იყო, მიიღო მისგან ეს რჩევა. არ ვიცი როგორ ასე ვთქვათ, შეასხამს ხორცს ამ რჩევას, მაგრამ მე გამიჩნდა ძალიან დიდი პროტესტი, ძალიან დიდი შეკითხვა შერონ სტოუნის მიმართ. მამის არ იცის რა თქმა უნდა და არც ეცოდინება, მაგრამ ნახეთ რა სახიფათოა, როდესაც შენ რაღაცას შადი და შენ ირჩევ გარკვეულ გზას, გასაგებია ეს შენი პირადი არჩევანია, შენი მწამსია და ამისთვის არავინ არ განგიკითხავს და სწორიც არის. თვითონ ირჩევს ადამიანი საკუთარ გზას, მაგრამ როდესაც ახალგაზრდა ბავშვს, რომელიც არის 15 წლის, 15-17 წლის, რომელსაც არ აქვს ჩამოყალიბებული ჯერ მისი მწამსი პრიორიტეტები, ხო ჩემთვის მაგალითად ეს პასუხი, მე რომელსაც შემიძლია ინფორმაცია გავფილტრო, გასაგებია ჩემთვის, რომ ჩემთვის ეს გზა არ არის სასურველი და ეს გზა ზოგადად არ არის ადამიანის სულისთვის სასარგებლო. დამეთანხმებით ალბათ ბევრი და პატარა გოგონა, რომელიც ჯერ კიდევ რომელსაც პრიორიტეტები ჯერ არ დაუსახავს და აი სწორედ ამ გზას ირჩევს სამსახიობო კარიერას, კარიერის აწყობას, ძალიან სახიფათოა. აქ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია სირცხვილის ფაქტორი. საერთოდ ისეთი გრძნობა მაქვს, რომ რაღაც აღირებულებები, მათ შორის ისეთი რამ როგორიც არის სირცხვილი, ცოტა მოირყა და მოიშალა ჩვენს დროში ბოლო
21 საუკუნეში ის რაც სირცხვილად ითვლებოდა აღარ არის სირცხვილი, მიუხედავად იმისა, რომ ჰოლივუდის ძალიან ბევრი ვარსკვლავი კონტრაქტში აუცილებლად წერს დაურთავს პუნქტს საკუთარი სიშიშვლის გამოუჩენლობის შესახებ. და საკმაოდ სერიოზულად უდგება ამას. მას შეროსტოლნის პასუხი ესეთი იყო, ძალიან გულიმეტკინა, ძალიან საფრთხილოა ესეთი რჩევები. და მე მინდა გარკვეული პარალელი გავავლო ჩვენს ქართველ თანამემამულესთან, ჩვენ ქართველ წამყვანთან გადაცემის. მე გავიხადე და გავხდი წარმატებული. არ ვიცი რამდენად დასაშვებია ესეთი პოზიციონირება, ეს ალბათ უფრო გადაცემის პროდიუსერების პასუხის მგებლობა, იმიტომ რომ ტექსტი იწერება პროდიუსერების მიერ. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არავის არ განვიკითხავ, უბრალოდ რახან გადაცემა დაიდო საჯაროდ. მე როგორც ჩვეულებრივ მაყურებელს, ობობაწევს მაქვს უფლება, რომ ხმამაღლა გამსაჯო, რადგანაც ეს გადაცემა საჯაროა. მაშ გავიხადოთ თუ არ გავიხადოთ, იცით, მე ისეთი თაობის წარმომადგენელი ვარ, ჩვენმა თაობამ გამოიარა ძალიან რთული დრო. ძალიან რთული დრო, ეს იყო კომუნისტური პერიოდი, ეს იყო საბჭოთა კავშირის რღვევის პერიოდი, ეს იყო ის პერიოდი, როდესაც არაფერი არ იყო საქართველოში, იყო სიბნელე, იყო სიდუხჭირე. ეს ის პერიოდია, როდესაც მე ჯერ კიდევ არ ქონდა შემოსავალი, ძალიან პატარა ვიყავი, დედა გარდამეცვალა 15 წლის ასაკში, დამრჩა მამა და ფაქტიურად მთელი ეს პასუხისგებლობა ჩემ ხრებზე, ჩემ თავზე ვიტვირთე. ვერ გეტყვით რომ არ გვიჭირდა, ვერ გეტყვით რომ ადვილი იყო. მე მახსოვს ინგლისური მიცოდი მაშინ და პატარა მოსწავლეები მყავდა და ყინვაში და სიცივეში ფეხი დავდიოდი ჩემს მოსწავლეებთან, რომ ორი კაპიკი მეშობა. მთელი ცხოვრება ვმუშაობდი. 20 წლის ასაკში დავიწყე მუშაობა კავკასიის ბირჟაზე და შემდეგ ძალიან ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციაში ვიმუშავე. ანუ არჩევანი გავიხადო თუ არ გავიხადო, აქვე მინდა დაურთო ერთი რამე, რომ ვიღაცამ მკითხავს ალბათ, ამ ადამიანს კაცო ქალბატონს ჰქონდა რაღაცა გამოსაჩენი და გაიხადა. შენ გქონდა რამე გამოსაჩენი, ამითი შენ რამეს მოიგებდი? იცით, მე მინდა გითხრათ, რომ მე ვფიქრობ, რომ ყველა ქალს გააჩნია რაღაც გამოსაჩენი თავის თავად. ღმერთმა ძალიან ლამაზად შექმნა ქალიც და მამაკაციც, ქალისა და მამაკაციც სხეული, რომელიც არის ძალიან ჰარმონიული, თუ კი რა თქმა უნდა ჩვენ არ დამახინჯეთ ის და არ გადავცდით რაღაცა ნორმალურ პარამეტრებს. ამიტომ არჩევანი ყოველთვის დგას, რა გზას ვირჩევთ. მაშ ჩემს წინაშეც იდგა არჩევანი და ძალიან ბევრი ახალგაზრდა ქალის წინაშე ძალიან ბევრი უხამსი წინადადებაც კიკაჟღერებულა. ვიყავი მარტო, ყავდა მარტო მამა, იყო ძალიან რთული პერიოდები, მაგრამ აი რატომღაც გადავწყვიტე, რომ სამუშაოდ წავსულიყავი და არ გამეხარდა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ჩემი არჩევანი, ეს არის სხვისი და არსებობს სხვისი არჩევანი, ვინც როგორც ვისაც როგორც შეუძლია, ისე იმ გზას ირჩევს. მაშ რა მინდა ვთქვა, რომ ძალიან სახიფათოა, მეგობრებო, როდესაც ცნობადი სახე, რომელსაც აქტიურად აპიარებს ესა თუ ის არხი და არხი ყურებადია, მინდა გითხრათ, ძალიან სახიფათოა ის ფაქტი, რომ ახალგაზრდა თაობა უყურებს და უსმენს ესეთ განცხადებას. ის ადამიანები, ვისაც ახალგაზრდები, ვისაც არა აქვს ჯერ პრიორიტეტები დასახული და ვისაც არა აქვს გზა არჩეული, შეიძლება იფიქროს, რომ ლამაზი ქალია, წარმატებულად თვლის თავს, სადავოა ეს წარმატება რა თქმა უნდა, და ის გზები, რა გზებითაც ის მიიღწა, და საერთოდ წარმატების განსაზღვრება კიდევ ცალკე თემაა, რა მიგვაჩნია ჩვენ წარმატებად. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ბევრი ადამიანი უყურებს ამ გადაცემას და ფიქრობს, ახალგაზრდა გოგონები თუ ბიჭები, რომ ეს გზა აირჩია, გაიხადა პოპულარული ჟურნალისტვის, საკუთარი თავის პოზიციონირება სწორედ ამ ასპექტით მოახდინა და გახდა წარმატებული. ალბათ ადვილი გზაა, შეიძლება ფიქრობს, რომ
ეს ადვილი გზაა წარმატების მისაღწევად. მაშინ, როდესაც ურთულესი გზაა შრომა, ურთულესი გზაა ფიზიკური შრომა, ურთულესი გზაა ინტელექტუალური შრომა, ურთულესი გზაა შრომითა და მეცადინეობით და სწავლით წარმატების მიღწევა. ამიტომ მინდა ესეთი რამე მთელი გულით და სულით უთხრა ახალგაზრდებს, რომ ძალიან ფრთხილად იყვნენ, როდესაც ირჩევენ პრიორიტეტებს, ძალიან ფრთხილად იყვნენ, როდესაც უყურებენ გადაცემებს, გადაცემის ნახვა შეიძლება, მაგრამ ინფორმაციის გაფილტრაც აუცილებელია. მაშ, რა არის ჩვენი არჩევანი და რამდენად შეიძლება ის აისახოს ჩვენ სულიერებაზე, ჩვენ სულიერ მდგომარეობაზე და სხვათა შორის ფიზიკურ მდგომარეობაზე, იმიტომ რომ სადღაც ამოვიკითხე თურმე გარკვეული ზნეობრივი პრინციპების დარღვევა, ზნეობრივი პრინციპების წინააღმდეგ წასვლა, საკუთარ სინდისთან რაღაც გარიგებაზე წასვლა, კომპრომისები, სირცხვილის დაკარგვა, თურმე ფიზიკურ დესტრუქციასაც იწვევს ადამიანის, არ მეგონა. თურმე ადამიანი ფიზიკურად ინგრევს საკუთარ თავს და ფსიქიკა ეშლება. ეს მეცნიერების დასკვნა, სხვა შორის აქ მინდა ერთ პატარა ჩართვა გავაკეთო. ძალიან რთული თემაა და ძალიან აქტუალური დღეს ჩვენს ქალაქში გინება, რომელიც აბსოლუტურად სიტყვის მასალად იქცა და ეს არის კატასტროფა. ჩვენი ახალგაზრდებისთვის სიტყვის მასალად იქცა, თუმცა აქაც ძალიან დიდი გავლენა ჰოლივუდის, აქაც ძალიან დიდი გავლენა კინემატოგრაფის. მე ვგულისხმობ იაფ ფასიან კინემატოგრაფს, არა ღირეულს და ფასეულ კინოს, არა ევროპულ კინოს, სადაც რომელიც მართლა რაღაცას გვასწავლის და სულიერებას გვიზრდის და ასე ვთქვათ, რაღაცა ღირებულებებს გვძენს, არამედ იაფფასიან კინოზეა საუბარი. ალბათ ეს გავლენა ძალიან დიდია. რატომ მოწონს ჩვენს ახალგაზრდებს ესე გინება და ყველაზე ცუდი ის არის, რომ საკუთარ დედას აგინებენ? მაგალითად, ადრე წინა საუკუნეებში დედა შეერთოს ცოლა და თუ კი მეომარი, როდესაც მეომარი ტოვებდა ბრძოლის ველს, მე ესე მახსოვს ისტორიიდან, ერთგვარი შეიძლება ითქვას ამ ასეთი პოზიციის, ასეთი ასე ვთქვათ, სიტყვათა კომბინაციის ექვივალენტად შეიძლება ეს ჩაითვალოს: დედა შეერთოს ცოლა და თუ კი მან საბრძოლო ველი დატოვა, ან რამე სხვა უღირსის აქციები ჩაიდინა. დღეს სამწუხაროდ ეს კატასტროფულად ჩხერს. მე ვაფეხით მოსიარულე და ძალიან ბევრს დავდივარ ქალაქში. შესაბამისად, ჩემს გვერდით მიმავალ ძალიან ბევრ ლამაზ ახალგაზრდას და კარგ ახალგაზრდას ვხედავ, რომლებიც აი ამ სიტყვას, ჩემი დედა და ნუ ეს კატასტროფული სიტყვა, რომელსაც არც კი აცნობიერებენ. სხვათა შორის ერთხელ ესეთი ექსპერიმენტი გავაკეთე. პატარა ბიჭები, ესეთი ძალიან სიმპათიური ახალგაზრდები იყვნენ და რაღაცას ყვებოდნენ და სწორედ აი ამ სიტყვას საკუთარი დედის მიმართ იყენებდნენ ძალიან ცუდად და ვერ მომითმინა გულმა, იქ სხვა არავინ არ იყო, მოუბრუნდი და კითხე, რომ დედა მეთქი, თქვენ მეუთხარი დედასთან გძინავთ მეთქი? ნუ ამაზე ისეთი პროტესტი განაცხადა, არ ვიცი, ისეთი აგრესია წამოვიდა და მე მივაქცევინე ყურადღება. ეს თქვენ წარმოიდგინეთ, რაზე მიუთითე ხო ეს ინცესტია, კატასტროფა, ბუნებრივია ეს, ესე არ იყო, მაგრამ ფაქტიურად ეს არის ის, რასაც ეს ბავშვი ამბობდა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არაჩვეულებრივი ბიჭუნა, რომელსაც ალბათ ძალიან კარგი მომავალი აქვს, თუ კი საკუთარ თავზე იმუშავა, ამას აღარ იწყებს და დაუკვირდება. მაშ, ძალიან ისე ვერძე გადაუხვიე, დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს არჩევანს, რამდენად სახიფათოა ის, რასაც ჩვენ ვამბობთ, რასაც ჩვენ ვამბობთ საჯაროდ, და ძალიან ბევრი ადამიანი იზიარებს ამ პოზიციას, იმიტომ რომ თვლის, რომ ეს არის სწორი. მაშ, არჩევანი ყოველთვის გვაქვს. არჩევანი ყოველთვის გვაქვს. მე მახსოვს ის ბნელი პერიოდი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, როდესაც არჩევანის წინაშე შეიძლებოდა დამდგარიყო ადამიანი, თუმცა
ისევ და ისევ ჩემი წამსიდან, ჩემი ბავშვად ოჯახიდან გამომდინარე ეს არჩევანი ჩემ ცხოვრებაში არასდროს არ დამდგარა, გამეხადა თუ არ გამეხადა და ამ გზით მიმეღწია, ამ გზით, ასე ვთქვათ, სკანდალის გზით მომეპოვებინა პოპულარობა, მაგრამ ვინც ესე გააკეთა და ესეთი გზა აირჩია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ განვიკითხავთ, ეს მათი პირადი საქმეა, მათ უსურვებთ სულის სიმშვიდეს და გონება გახსნილობას. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ის ადამიანები, რომლებიც უყურებენ ამ გადაცემებს და თვლიან, რომ ეს ადამიანები მისაბაძები არიან, ალბათ უნდა გადაამოწმონ თავიანთი პოზიცია, იმიტომ რომ ესეთი არჩევანი არის ძალიან სახიფათო. სინდისთან და ზნეობასთან გარიგება და კომპრომისი არის დესტრუქციული და დამანგრეველი ადამიანის ფსიქიკისთვის და ადამიანის ჯანმრთელობისთვის. მე მინდა უსურვო ჩვენს ახალგაზრდობას, რომელიც ყავს არაჩვეულებრივი ახალგაზრდობა მოდის, უნიჭიერესები განსაკუთრებით, მინდა აღვნიშნო მუსიკაში, ჯაზში ისე მიხარია, რომ ჩემ სფეროში უნიჭიერესი ბავშვები, ვოკალისტები, ინსტრუმენტალისტები მოდიან და გზას იკაფავენ თავიანთი შრომით და მათ გააკეთეს არჩევანი, შრომა და მეცადინეობა იმისთვის, რომ რაღაცა ღირებული შექმნან ცხოვრებაში. დროებით წარმატებებს გისურვებთ, სულის სიმშვიდეს გისურვებთ, მე ერთმა გაგახარეთ. მომავალ შეხვედრამდე.